Ռովիշապաս է բիտխթոլի օրիատաս տեղսպետի ծարմատեպիտ դասվուլդը կախետիսը դարաջիս ռեգիոնշի աս թոտքմետի ատասի տոնակ ուրձենի է գադամուշավ է բուլի, շետեգած ծխրամետի ատասամ դեր մևենախը աս միլիոն Բատնոն գիյորգի հրթոյալի օրիատաս տեպսմետի ուկեն դասրուլ է բուլի արոգրծ գուշին տավրովան դա գամուացխադա, բիրվել հիչի, աղնիշնուլի է ձելս հրթոյալիս օրգանիզե բաշի շետանիլի ու գարկողուլի ախալի էլեմենտեպի, սա ինտերեսոր ռամդենատ գամարդլա ռոմել էլեմենտեպս է լապարակի գիտևերցխոլում դա ուբրունդետ դետալևց ռամդենատ գամարդլա ամպոլապերմադա գասուլ ծելթան շետարեպիտ ռամդենատ գաղումջովես է բուլի է ստատիստիկա Եպատ ոնո դիտի մատլովա, պիրվելի չի ալբաց շարջանդել ստուշտված տուշտված ծելս պակտովրիոտ իգիվ է սիստեմա իխով թվելիս ոտգանիզեպիս կոտխիպ, ոկոտ շարջան, ուգալոտ ուպրով մետի գամոցրի լեպա մի վիղետ, խելձե իղեպս պեվենախ է շարշանու ծադետ պիրուելատ, գամատլը դա ամիտոմ ծելսած գավի մեորետ, ասերով ես մենքոնի ձալին կարգի պրակտիկար, ու մելից մումովաչի թու իկնա սուբսիդիրեպա, իսև կլավկակ ձելդեպա։ Թու իկնա սուպսիդիրեպակ գուշինաց իկնա աղնիշնուլիրով սուպսիդիրեպիս մեկանիզմի նելնելա գադասախետի գաղտեպա, ռոգորապիր եվ տամսկատեկի իշեմուշերովաս ավոտ խոյալ ազեր նիշնոլովանի գիտխարդությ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  Հայպսի գեղ էրոտոք ավշերիս գամոցտիլեպա, սատաց նու աշկարատ ճանսկոմ ուծեպ շեցխվետա սուպսիդրերիս պրոցեսի, ձալիան ծուդ շետեգեպս իղեպս, ինտորով այսատի էտկարի չարևա, սխագում խրիվ, էկոնոմիկաշի, ամիտոմ սուպսիդրեր Սուպսիդիրեպա մոմավալցած էրդպաշատ արմույիղսնեպա։ Համուզատ խուտմետի աթասի լարի, դանարջենի ոզտա խուտի միլիոնի ու պրոս ու պրոս ու սամուզատ խուտմետի միլիոնի լարի, դանարջենի սախունցիպոս մի երիքնա, ռամդերը չենք իսարի ծնոպիլի չադեպուլի, ռամդերը արգի շետեգի է, միութի թեպս իմ ասերով վիթար դեպա մեղնախովա մեղինովիս տարգի, խուտզենի կադամուշավ դեպա ուպրոդա ուպրոդա մետի ռաոդենովիտ, հաց էտիպտով գամոյիցույա իմարով վենախեպիս ռաոդենովա գայիզարդա, մոսավուլիանովա մարկետինգզը, կատուլիք ունիս պրոմոցիազը դա, պրիդավի չատուլի է, իմոզերով աչյելով մետի խույնով գավիտես։ Եկստոտից մոգեղսեն է բացինետրական շետերեպիտ իզտեպա, հած նիշնալովանի է ստաբիլուր դեպա, ստաբիլուր
ერთ-ერთი ჟიური, იგივე ჩინეთთან დაკავშირებით რა პერსპექტივებია და სხვა ბაზრებთან დაკავშირებით ექსპორტს გაინტერესებს საუბარი. ჩინეთზე თუ ვიტყოდ, ჩინეთი ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული და ისეთი ბაზარია, სადაც გამოჩნდა უკვე ციფრები. ჩინეთი არის ჩვენი საექსპორტო ქვეყნების ჩამონათვალში მეორე ადგილზე უკვე, ეს ბოლო ორი თვე არის გაუსწროთ ისეთ ქვეყანას, როგორც არის უკრაინა რაოდენობით და არის ქვეყანა, სადაც ზოგადად ღვინის მოხმარება იზრდება, მაგრამ ქართული ღვინის პოპულარიზაცია კიდევ უფრო სწრაფად იზრდება. თქვათ, ეს თუნდაც ის ღონისება, სადაც მე ვიყავი ჩასული, კარგი მაჩვენებელი იყო იმისა, თუ რამდენად უფრო კარგად იცნობენ ქართულ ღვინოს, არამხოლოდ ჩინეთში, იმიტომ რომ აქ ჩამოსული იყვნენ მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნიდან პროფესიონალები ღვინის, ის ვინც ჟიურის წევრები თუ ის ხალხი, ვინც პრეზენტაციები და გააკეთა ამ კონფერენციაზე. ასე რომ ყველგან საქართველოს ჩანდა გაცილებით უფრო კარგად, ვიდრე თქვათ იგივე 10 წლის წინ თუ შევადარებთ. რაც იმის მაჩვენებელია, არამხოლოდ ამ ჩინეთის მიმართულებით ექსპორტი იზრდება ისეთი სტრატეგიული მნიშვნელოვანი ქვეყნების მიმართულებით, როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც ალბათ დამსახურებაა იმისა, რომ თქვათ ღვინის ეროვნულ სააგენტოსთან ერთად კერძო სექტორი, თავდობა, ექსპერტები, სულ ყველა თანმიმდევრულ იმას ახორციელებს მარკეტინგულ ღონისძიებებს. ბატონო გიორგი, რომ დაუბრუნდეთ ისევ ჩინეთის თემას, სადაც თქვენ ახლა ხანს იმყოფებოდით, სადაც გამართა პირველი აბრეჟუმისთვის კონფერენცია და ღვინის კონკურსი. მე რამდენთაც ვიცი, აქ ქართული ღვინოს იყო წარმოდგენილი, რომელმაც გამოიმარჯვა. რომელ ღვინოზეა საუბარი? ქართული ღვინოები იყო წარმოდგენილი, რომლებმაც გამოიმარჯვა. სია ეხლა ზუსტად გამოქვეყნდება ამ დღეებში, თვითონ ჩინური მხარე გამოაქვეყნა, თუმცა ვიცით, რომ ოქროს მედალი აიღო სამ ქართულმა ღვინომ და ვერცხლის მედალი ექვსმა ქართულმა ღვინომ. ოქროს მედლებში იყო სამი საფერავი სხვადასხვა კომპანიის მიერ წარმოებული, უბრალოდ ეს ოფიციალური მონაცემები ამ დღეებში გამოქვეყნდება. ანუ მაინც დავაზუსტებს, ამ საფერავმა ქართულმა აიღო ამ კონკურსში, ჩინეთში გამართულ კონკურსში ოქროს მედალი და ისევ რომ დაუბრუნდეთ ჩვენი რთველის თემას, უკვე გაცემულია გლეხებზე და მევენახეებზე 22 მილიონი ლარი გასაცემია დანარჩენი თანხა და როდის მიიღებენ? რამდენადაც ვიცით, 15 წლის დღის მანძილზე უნდა მოხდეს ხო ამ თანხის მიღება? ანუ ყველა მევენახეს მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო თქვენი ეთერითაც ვისარგებლეთ, რომ 15 დეკემბრამდე მათ აუცილებლად უნდა აიღონ მათი კუთვნილი სუბსიდიის თანხა ბანკიდან. თანხის აღება ხდება ყოზნის ჩაბარებიდან 15 დღის შემდეგ, რაც ფაქტობრივად შეიძლება ვთქვათ, რომ ყველა მევენახე ვინც ჩააბარა ყოზნი, თითქმის მათ უდიდესმა უმეტესობა შეუძლია მათ მივიდნენ და აიღონ. ანუ 15 დღეში არა, 15 დღის შემდეგ. ჩაბარებიდან 15 დღის შემდეგ, დიახ. და ძირითადად ყუძენ 15 დღის წინ გადამუშავდა, ასე რომ ეხლა ხდება ინტენსიური აღება ბანკიდან, ჩვენ ვიღებთ მონაცემებს. და მაქსიმალური ვადა დეკემბრის 15-მდე. დეკემბრის 15-მდე, დიახ, დეკემბრის 15-ის შემდეგ უკვე ეს ბანკი ეს ფული ბრუნდება ბანკიდან ეროვნულ ხაზინაში. და ბატონო გიორგი, კიდევ ერთი რაც ძალიან საინტერესოა პირადად ჩემთვისაც, კახეთსა და რაჭაში მიმდინარეობდა რთველი. სხვა რეგიონები რატომ არ იყო გათვალისწინებული და სამომავლოდ თუ არის დაგეგმილი სხვა რეგიონებში იგივე ქართლის გათვალისწინება? რთველი თითქმის დასრულდა კახეთში, რაჭაშის ფაქტობრივად დასრულებულია. ის ყუძენი, რომელიც ხვანჭკარის დასამზადებლად გამოიყენება, უკვე დაკრეფილი და გადამუშავებულია, თუმცა რთველი გრძელდება ლეჩხუმში, ცაგერში. სწორედ დღეს დაიწყო, რამდენადაც თქვენ, ანუ გუშინ ცოტა ის იყო ამინდები გამოვიდა და დღეიდან დაიწყო სიური კრეფა, ცოლიკაური ამ დღეებში დაიწყება ოჯალეშის კრეფა და გურია და სამეგრელო. ასე რომ თველი გრძელდება, თუმცა ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ფაქტობრივად დასრულებულია, იმიტომ რომ 95% დასაქმებული ყუძნის უკვე დაკრეფილი და დაწურულია. თუმცა ვაგრძელებ დასავლეთ საქართველოს რაიონებში. იგივე ვთქვათ, წელს მანამდეც იყო ძირითადი ჯიშები, რომელიც სუბსიდირებული იყო, რკაწითელი, კახური მწვანე, საფერავი და ხვანჭკარა. ხვანჭკარა სადაც მოდის. საინტერესოა სხვა ეგრეთ წოდებულ იშვიათ ჯიშებზე როგორ მუშაობს სახელმწიფო და რამდენად აქვს მათ პერსპექტივა? ანუ იმ იშვიათ და უნიკალურ ხშირად უწოდებთ ხოლმე ჯიშებზე მუშაობთ, უფრო მარკეტინგის მიმართულებით და ზოგადად მოთხოვნა ესეთი განსხვავებული ჯიშებიდან დაყენებულ ღვინოზე იზრდება, არამხოლოდ საქართველოში, მაგრამ საქართველოში კიდე უფრო გამორჩეულად და ასევე საექსპორტო ბაზრებზე უფრო მეტად თხოვლობენ განსხვავებულ ჯიშებს. ხოლო რაც შეეხება სუბსიდირება, სუბსიდირება უფრო მიბმულია ჭარბწარმოებასთან, უბრალოდ საფერავით კაწითელი იწარმოება უფრო დიდი რაოდენობით, ვიდრე არის მოთხოვნილება ბაზარზე და ამის გამო მიიღო მთავრობამ სუბსიდირების გადაწყვეტილება და არა იმისთვის, რომ წაახალისოს. ანუ იმ იშვიათ ეგრეთ წოდებულ უნიკალურ ჯიშებს, ისედაც აქვს ბაზარი და ისედაც მაღალია მათზე მოთხოვნა, რომ დავაზუსტოთ. მათზე მოთხოვნა უფრო მაღალია და ამ ჯიშებზე მარკეტინგის მიმართულებით უფრო აქტიურად მუშაობთ. და საინტერესოა, სამომავლოდ თუ კი მთავრობა აპირებს ნელა გამოვიდეს სუბსიდირების პროგრამიდან, რამდენად ურჩევდით მევენახეებს გადახედო საკუთარ ვენახებს და თქვათ იგივე იშვიათ და უნიკალურ ჯიშებზე აიღონ ნელ-ნელ აქცენტი?
მე უჩვენ მევენახებს გააგრძელონ ისევე კარგად მოვლა თავის ვენახების როგორც ამას დღეს აკეთებენ. ადგილი ბაზარზე არის ყველა ქართული ჯიშისთვის. ყველას უჩვენდი რომ ნუ გააშენებენ თქვა უცხოო ჯიშებს საქართველოში, რომელსაც პერსპექტივა ნაკლებად აქვს, იმიტომ რომ ქართულ ღვინოზე მოთხოვნილება არის მისი უნიკალურობის და გამორჩეულობის გამო და ამიტომ არის თქვა ციცკა უფრო მეტად ფასობს იმერეთში, ვიდრე დაფასდებოდა თქვა ცნობილი მსოფლიო ჯიში შარდონე, ფრანგული ჯიში. ამიტომ ეს ქართული ჩვენ ჯიშური მრავალფეროვნება და ყველა მევენახე იცის მის რაიონში, მის სოფელში რა ჯიშები იყო ტრადიციულად გავრცელებული და სწორედ ეს ჯიშები არის ის ჯიშები, რომელსაც აქვს მომავალი ჩვენს ბაზარზე, საქართველოს ბაზარზე და საექსპორტო ბაზრებზეც. დიდი მადლობა გიორგი სამანიშვილი, გულის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე.